Იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა შავლე გოტაბადაძემ, პირველმა მოადგილემ გრიგოლ დალაქიშვილმა დაოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილემ გრიგოლ გიორგაძემ. ქუთაისსა და წყალტუბოში მცხოვრები დევნილი ოჯახები მოინახულეს. ახლა ეს პერიოდში ამ ოჯახებს ახალ აშენებულ კორპუსებში ბინები გადაეცემათ. ქუთაისში დევნილთა ოჯახების განსახლების მიზნით ამ ეტაპზე 52 ბინა შენდება აღმაშენებლის გამზირზე, რომელიც ოქტომბრის ბოლოს ჩაბართება. ასევე მიმდინარეობს წყალტუბოში 120 ბინის მშენებლობა და მისი დასრულება უახლოეს პერიოდში იგეგმება. დღეს ჩვენ მოვინახულით ორი მუნიციპალიტეტი, წყალტუბო, ქუთაისი, შევხვდით დევნილებს, ნახეთ მათი საცხოვრებელი პირობები და შემდგომ მოვინახულით ის დევნილთა ოჯახები ქუთაისში და წყალტუბოშიც, რომლებსაც წლის ბოლომდე სახელმწიფო უზრუნველყოფს უკვე საცხოვრებელი ბინებით და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ოჯახს უკვე ექნება ახალი კერა და მათ ახალი წელს გათენება მოუწევს უკვე ახალ გარემონტებულ საცხოვრებელ ბინებში და უკეთესად პირობებში. ჩვენთვის პრიორიტეტია, რომ ავარიული შენობები ეტაპობრივად იქნეს დახურული, იქ სადაც ადამიანების ცხოვრება მართლაც შეუძლებელია და საშიში არის. გარდა ამისა, ჩვენ ქუთაისში და წყალტუბოში მშენებლობები მიმდინარეობს და დაახლოებით 800-მდე ბინას ველოდებით მომავალი წლისთვის და ბუნებრივია ამ ბინებშიც გადავა ის ოჯახები გადავლენ, რომლებიც ავარიულ შენობებში ცხოვრობენ, ასევე რომლებიც ქირით და ნათესავებთან ცხოვრობენ, ანუ მათ არ აქვთ ალტერნატიული საცხოვრებელი სახლები.